ჰააგაში გაეროს სამხედრო ტრიბუნალმა აც გარდაცვლილი პრეზიდენტის სლობოდან მილოშევიჩის ყოფილ ორ მოკავშირეს განაჩენი გამოუტანა 1990-იან წლებში ბალკანეთის სისხლისმღვრელ ომში ჩადენილი დანაშაულის გამო. სერბეთის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ უფროს იოვიცა სტანიჩისა და მის მოადგილეს ფრანკო სიმატოვიჩს სასამართლომ 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ისინი ბრალდებული არიან სერბეთის ეგრეთ წოდებული სიკვდილის რაზმების მხარდაჭერის გამო. ისინი 1992 წელს მუსულმანებსა და ხორვატებს ავიწროვებდნენ. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც სერბეთის ოფიციალური პირები დამნაშავეცნეს. 2001 წელს იუგოსლავიის ყოფილი პრეზიდენტი სლობოდან მილოშევიჩი ჰააგის გაეროს სამხედრო ტრიბუნალის წინაშე წარდგა, თუმცა 5 წლის შემდეგ იგი თავის საკანში გარდაიცვალა.